გიორგი კობიაშვილი, მარის ახალი სახელი თანამედროვე ქართულ მხატვრობაში. ეს არის ისტორიულ მხატვრობასთან მიმართება და რეფერენციები ისტორიული მხატვრობის ძალიან ცნობილ იკონოგრაფიულ მოდელებზე, როგორიც არის ჯვარცმა მაგალითად, ან თუნდაც საიდუმლოსერობა. მას აქვს მრავალი მხატვრული ინტერპრეტაცია ამ თემებზე და სავსებით ორიგინალურად ახალი ხედვით აჩვენებს. თან მოიცავს ერთგვარ ესეთ ორმაგ გამოცდილებას, მაგალითად, როდესაც იღებს ის საიდუმლოსერობას, აქ იგულისხმება როგორც სხვა ძალიან ცნობილი აღიარებული ნიმუშები ამ კომპოზიციის, ხო, ნუ დაწყებული ლეონარდოდან მაგალითად, ასევე იგულისხმება მისი მოდერნისტული ვარიაციები, რასაც შეიძლება დალისთან შევხვდეთ. და თითქოს აი ამ გამოცდილებებს ეს მხატვარი იაზრებს და კიდევ თავისი ახალი ხედვით გვაჩვენებს. თემას, როდესაც კიდებს ხელს, არასდროს არ იმეორებს სტანდარტულ აღქმას ამ ფაქტის, სანამ მოვლენის და სხვა რაკურსით. ნამდვილად თავის რაკურსით აკეთებს ამას. გამოფენაზე დღეს, რაც გვაქვს წარმოდგენილი, თითქოს ისეთი თემები, რომ მრავალჯერ, ნუ არ ვიტყვი გადაღეჭილი, მაგრამ დანახული იდეას როგორც ჩანს ატარებს დიდხანს და მხოლოდ მერე ხდება ეს სურათად მისი მოწოდება. თითოეულ სურათს აქვს განსაკუთრებული არქიტექტურა. რაღაც არის მასში, აი ეს ბალანსი არქიტექტურის, თითქოს მარტივი, ანუ აი ეს რაღაცა მესიჯები, რომელსაც ის რაღაც ისე ძალიან ინტელიჯენტს ესე დებს ამ სურათებში და რომელიც მე გელაპარაკება და მიყავხარ რაღაც სხვა კონცეფციამდე, ეს დამახასიათებელია გიორგისთვის. ჩვენ გვაქვს ექსპოზიციაში გარდამოხსნა. გინახავთ ზეთხედი გარდამოხსნის? ხო, არასოდეს. თითქოს იმდენად არის ეს სტერეოტიპი, რომ უკვე ადამიანი რო ამბობს გარდამოხსნას, ის ფიქრობს რაღაც ცნობილ კლასიკურ ავტორებს და ესე ხედავს. გიორგი სხვანაირად დახატა, სხვა კუთხიდან დაინახა, სხვა რაკურსიდან. ეს არის განსაკუთრებული. ჩემი პირველი მხატვრობასთან შეხება, ასე ვთქვათ, წამოვიდა სახლიდან, იმიტომ რომ მშობლებიც მხატვრები მყავს, მამაჩემი არის არქიტექტორი, დედაჩემი მხატვარი არის. თავიდანვე ხედავდი რა სახლში ამ ყველაფერს, ეს საღებავის სუნს რო გძნობ, რო გაიღვიძებ და ეგრევე. იდეები ჩნდება ყოველთვის, ყოველ ფეხის ნაბიჯზე არის რაღაც ისეთი, რამაც შეიძლება უკვე მერე ინსპირაცია მოგცეს ნამუშევრის შექმნისთვის. იცით როგორ არის, ანუ მე ვერ ჩერდები, ანუ არ შემიძლია ხატვის გარაშე, ანუ სულ მუშაობ. ავტოპორტრეტები ძალიან ხშირად აქვს გამოყენებული. ნებისმიერ დროს ყოველთვის ხატავ იმ ნამუშევარს გონებაში, რაც შემდეგ უნდა გადავიტანო ტილოზე. Ну, ჯერ იდეა მოდის, მე ჩანახატიც კეთდება უფრო ძალიან მინიმალისტურად რაღაც კომპოზიციის განაწილების დონეზე და შემდეგ უკვე ტილოზე მუშაობ. თითოეულ ჩემ ნამუშევარში, ასე ვთქვათ, ვდებ რაღაც ჩემ ემოციას ისეც, რომ თითქოს ასე ვთქვათ, არის იმ ნამუშევრებში ჩემი თავიც. აქვს სხვადასხვა ტიპის ექსპერიმენტები, რაც გულისხმობს იგივე გამოსახულებას, რომელიც ციფრული ტექნოლოგიების ფორმატში განსაკუთრებულ ახალ შესაძლებლობებს აჩვენებს და ახალ რაკურსებს აჩვენებს და ამავე დროს მისი ინტერესების, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნებას. პროცესი იმდენად აი დიდ სიამოვნებას მანიჭებს, რომ ამის გარაშე მე არ შემიძლია, ასე ვთქვათ, ცხოვრება.